მე მგონი ადგილზე უნდა კეთებოდეს ყველაფერი რა ცენტრიდან რატომ უნდა იმართებოდეს რა იცის ახლა იმ ადამიანმა ჩვენ საჭიროება გვაქვს სოფელში ადგილზე უფრო კარგი იქნება ხო ადგილზე ადგილობრივი უნდა იყოს ყველაფერი მართველობას და ბიუჯეტიც უნდა ქონდეს ადგილობრივი მას და ყველაფერი უნდა ქონდეს თავის ის იმან იცის ყველანაირი პრობლემები რაც გვაქვს ადგილზე ადგილობრივი მაიმა და თბილისში აიციან ჩვენ რა გვაძრუხებს და რა გვინ რა თქმა უნდა ჯობია ჩვენი ქალაქი კი ჩვენი სოფელი გინდა ქალაქი და ქალაქი იმართებოდეს ადგილობრივი ხელმძღვანელობა რა თქმა უნდა რა თქმა თბილისინა ვინ რაღაცა მოხდეს ახ თბილისინა ვინ გიშველეს და ვინ ვიძრე აგი ახლოში იქნება უფროსის და ყველაფერი ყველასაც რა თქმა უნდა ადგილობრივი ჯობია სოფლელები სოფლისთვის და სოფლის ხალხისთვის ყოველ ჯობია ადგილობრივი შენ რაღაც გაგიჭიდეს იქ თბილისინა როდის დაგეხმარებიათ ვიძრე ახავე ახლა შეიძლება იქნება ადგილობრივი გირჩევნია იმიტომ რომ ეხლა ძალიან კარგად იცის გზარა ჯდება წასვლა რა ჯდება მოსვლა და აქვე მივიღებენ თვითყვით ჩვენ დარც გაიზიარებენ თუ არ გაიზიარებენ ეგენი უკვე თავიანთი საქმეა რამდენი გაჭირვებულია რომ ვერ მის პურის ფული არ აქვს და ეხლა გზის ფული ექნება რომ თბილისს ჩავიდეს და საქმეები აგვაროს აქვეა რაღაცა კაპიკში თუ ან ვიღაცას თხოვსა მიიყვანს მოიყვანს გაკეთება და პრობლემები გადაწყდება და სად უნდა ირბინონ აბაი თბილისში და როწყდება და ჯობია იმიტომ რომ იყო თავიდან მოდიოდა ყოხტად გემრიელად და ენგრეკ გაგძელდება ისე. როგორ იყო და ერთი პარტია მართავდა, იცოდა ერთ პარტიამ და ახლა რაიონი გეუბნება, ჩვენ არ გვაქვს საშუალება, ჩვენ არ გვაქვს ახსრები, ძალა იყო თუნდაც გვაფინანსებდა. ნობრუმა თავრობა მათ მათოს. რატო? რატო აბა? სათბილიში ძენ ჩაყვიდა და იმას ხნა სად აქ მიასწრინო ხმა. ყველა აქ ჯობია კიდე ყველა ისე ადგილობრივი ხალხის რო დასაქმდეს აუ იმაში თავრობაში ის ჯობია ვიდრე თბილისიდან გამოაგზავნ გული მაინც შეткиვა რეგიონზე და რა ზემოდან რატო უნდა ხელმძღვანელობას აქ როცა შეიძლება აქვე იყოს უმფროსობა და აქვე დააკმაყოფილონ კაცო ეს ხალხი უთხრან რომ ესე უნდა იყოს ისე უნდა იყოს ახლა მთავრობამ თუ წყიტავს თავის საქმეს კი ბატონო გადაწყიტოს და დასაქმოს უმფროსობა განიშნოს მოხსნას მე რა ვიცი პლანეტ უნდა იყოს ადგილობრივები კაცო ადგილობრივი თვითმართველობა უნდა იყოს ადგილობრივი მე მაინც იცის ადგილობრივი რომ ვინ არის რა არის რას წარმოადგენს თვითონ ხო იცის რომ აი მაგალითად აქ ყალი უნდა იქ რაღაცა უნდა იქ ვიღა თბილისში რომ ჩამოვა რა უნდა თქვას რა უნდა გააკეთოს არაფერი და თავის საქმეს გააკეთოს ადგება წავა მეყოლე კარგათა სოფელში დება მაგალითად ხო ქალაქს თუ სოფელს გინდა სოფელს გინდა ქალ ადგილობრივებმა უნდა გადაწყვიტოს ადგილზე თვითმართველობა რაც არის იქ უნდა გადაწყდეს და მიმართოს ცენტრს თვითმართველობას იმიტომ ქვია თვითმართველობა რომ მოქალაქეები იყვნენ ჩართულები იმ ადგილების იმ დასახლებული პუნქტების ტერიტორიული ერთეულების მართვაში სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ თვითმართველობის კომპეტენციები ზუსტად განსაზღვრავს იმას რა საჭიროებები აქვს ზუსტად ადგილობრივ მოსახლეობას ეს არის შიდა გზები სასმელი წყალი ადგილობრივი ტრანსპორტი ინფრასტრუქტურა ადგილობრივი ეს არ უნდა იყოს არც ერთ შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტი იმიტომ რომ ცენტრალური ხელისუფლება სხვა პრობლემები აქვს სხვა გამოწვევები აქვს სხვა საკითხები აქვს რომელზეც ცენტრალური ხელისუფლება უნდა მუშაობდეს და ყველა თვითმართველობა ყველა პრობლემას უნდა წყიტავდეს ადგილზე და არა ესე დიდ მუნიციპალიტეტებში როგორც დღეს აგვაქვს და როგორც უფრო გამსხვილებას აპირებენ საუბარია ქალაქი ახალციხის და ახალციხის მუნიციპალიტეტის გაერთიანებაზე არამედ უფრო მცირე მუნიციპალიტეტებში ეხლა რამდენად ჭკვიანიც არ უნდა იყოს რეგიონალური განვითარების სამინისტროში მშდომი ადამიანი ან თუნდაც პრემიერ-მინისტრი ნამდვილად ვერ დამარწმუნებს რა პრობლემა აქვს სვირიბოგის თემის წარმოადგენელს საიდან უნდა იცოდეს ელემენტარულად ან ურალი ზონის მცხოვრებს რა პრობლემა აქვს საიდან უნდა იცოდეს ამ ადამიანმა და მით უმეტეს ესეთი ზონა და ესეთი პატარა თემი საქართველოში უამრავია ამიტომ ჯობია როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის ისე ცენტრალური ხელისუფლებისთვის მეტი თავისუფლება მიცეს ადგილზე მოქალაქეებს მეტად მიცეს უფლება ჩაერთონ თავიანთი პრობლემების მოგვარებაში და ყველაფერზე არ იყურებოდნენ ცენტრიდან და ცენტრალიზაცია
თავისთავად არ მიგყვანს კარგ შედეგამდე, ამან ერთხელ უკვე იჩინა თავისი თავი, როდესაც ცენში თბილისში წნებოდა ერთ კაბინეტში ყველაფერი, სად შადრევანი გაკეთებულიყო, სად არ ვიცი ასფალტი დაგებულიყო და სად საკურორტო ზონა, დღესაც მივდივართ ამ მიმართულებით და შედეგიც სავარაუდოდ იქნება იგივე რაც ქონდა. ადგილობრივი თვითმართველობა, რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი კომპონენტი არის საზოგადო ქვეყნის ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ადგილზე უნდა წნებოდეს ყველა პრობლემები, რა თქმა უნდა ეს აუცილებელია. იმიტომაც ქვია თვითონ სახელი თვითმართველობა, რომ თვითონ უნდა მართოს მოსახლეობამ თავისი ქალაქი, თავისი რეგიონი, თავისი მუნიციპალიტეტი, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს ძალიან გლობალური და მასშტაბური პროექტები, რომლებიც რა თქმა უნდა უნდა მოხდეს სამინისტროებთან და შესაბამის აღმასრულებელ ორგანოებთან შეთანხმებით, მაგრამ თვითმართველობის სწორედ მთავარი მიმართულება არის ადგილზე გადაწყვეტა. აუცილებლი უნდა არსებობს ადგილობრივი თვითმართველობა და მართველობაც, მერიიდან დაწყებული, სოფლის საკრებულოთი დამთავრებული. რატო? საერთო მობილიზაციისათვის რაღაცა ყველაფერი დაგვიქვას, მაგრამ შრომისათვის რაღაც საქმეები, ვიღაცას რაღაცა უთვის, ვის ნამიმართოს, თბილისამდე სად უნდა იბინოს, ადგილზენა გადაგიწყვიტოს, უნდა ყავს, ყავდეს კაცი წარმომადგენელი. სოფლის საკრებულო, მე რაღაც რაიონის გამგებლო. გვაწყობს, იმიტომ რომ აქვე გახვალდა თუ რამე ისაა შე პრობლემა საქმე ბოთხომ რა, თბილისიდან სანამდე ჩამოვიდე პრობლემას ვერ გადაწყვიტა. ადგილობრივ, რა თქმა უნდა, უმჯობესია, რომ თავის საკუთარ ხალხთან იქნება საკუთარი ადგილობრივი ის იქნება და უფრო უკეთესია ჩვენთვის, რა, პირადი აზრია ჩემი და თბილისიდან არ გვინდა ჩვენ, მაგრამ ჩვენ ვიგაკითხება. სადახლა ისაკნა სადაც გადმოიწა. ხალხისთვის ადგილობრივია. აზე არა ვარ ვინაც. რა თქმა უნდა, ადგილობრივი ხელმძღვანელობა. რატომ, როგორ ფიქრობთ? თუ სად უნდა ვიარო, აბა მე ახლა სად სამინისტროს თბილისში რომ მე ჩემი საკითხები გადა, აქვე ახლოში არ ჯობია რომ ადამიანი მიხვალ და გაესაუბრები და გადაგიწყვეტ ამ საკითხს. ანუ ფიქრობთ რომ თქვენი ხმა ადგილზე უფრო მარტივად მისწდება და მოაგვარებთ თქვენ პრობლემას ვიდრე ცენტრში? რა თქმა უნდა. გქონიათ ასეთი შემთხვევა მიმართავთ თვითმართველობისთვის? რა თქმა უნდა, ახლა წამლებზე მჭირდება ხოლმე რაღაცებზე მჭირდება მისვლა. ვაკითხავ, ვაწუხებ. ადგილზე უნდა იყოს. ადგილზე ჯობია, მაგრამ თვითმართველობა, აბა სახელი არის თვითმართველობა, ესე იგი ადგილზე უნდა იყოს ყველაფერი. აი თბილისიდან უკვე ეს უკვე იქიდან რასაც მისცემენ, ესე იგი ისნა შეასრულოს საქმე. და ეგ უკვე სხვანაირად გამოდის უკვე. ფიქრობ, უფრო ახლოა, უფრო ხელმისაწვდომია. უფრო ადვილია, ხო? პრობლემები ოჯახში წყდება. ოჯახი არის ჩვენი, ჩვენი თავრობა ახალხისა. მან თუ რა გადაწყდეს, თბილისში რა გუნდა?